კონტროლის პალატის განცხადებას ქართული ოცნება ახმაურება და მას წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციად აფასებს. ვაცხადებთ, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ბინძური ოპერაცია და საერთო არაფერი აქვს კოალიცია ქართული ოცნების საქმიანობასთან და გეგმებთან. ჩვენ ცალსახად ვემიჯნებით ყველას, ვინც ცდილობს მოსახლეობის შეცდომაში შეყვანას და ამახინჯებს ქართული ოცნების ასრულების ჩვენეულ კონცეფციას, ნათქვამია განცხადებაში. ვაცხადებთ, რომ ეს ყველაფერი არის ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ბინძური ოპერაცია და საერთო არაფერი აქვს კოალიცია ქართული ოცნების საქმიანობასთან და გეგმებთან. ჩვენ მოსახლეობას მართლაც ვპირდებით მათი ოცნებების ასრულებას, მაგრამ არა არჩევნებამდე საჩუქრების დარიგების გზით, არამედ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ქვეყანაში სამართლიანობის დამკვიდრებით, სიღარიბის დაძლევით, სოციალური პრობლემების მოგვარებით, დასაქმებითა და ეკონომიკის აღმავლობით. კონტროლის პალატამ თავისი მყისიერი განცხადებით დაადასტურა, რომ ეს იყო მიზანმიმართული, კარგად დაგეგმილი მათი აზრით ოპერაცია, კარგად დაგეგმილი პროვოკაცია ქართული ოცნების წინააღმდეგ.